ექიმებისთვის იყო ძალიან დაძაბული წელი, მოგახსენებათ პანდემიის პერიოდში ვართ თითქმის ორი წელი, განსაკუთრებით 2021 წელი, იმიტომ რომ ჩვენთვისაც უცხო იყო ეს ახალი ვირუსის შემოგზანება მთელ მსოფლიოში და საქართველოშიც. Მიუხედავად იმისა, რომ ექიმების შრომა ყოველთვის დაძაბულია, განსაკუთრებით ამ წლის განმავლობაში გაათმაგებული იყო ჩვენი მუშაობა. 2021 წელი იყო გამოწვევებით სავსე წელი პანდემიასთან ბრძოლის. ელეგან მოახერხა ძალიან მოკლე დროში ადაპტირება ამ გამოწვევებთან და მის ჩვეულ საქმიანობასთან ერთად დაიწყო COVID პაციენტების მიღება. Იღებდა როგორც სხვადასხვა ნოზოლოგების პაციენტებს, ასევე COVID პაციენტებს. კლინიკამ ასევე ძალიან წარმატებით განახორციელა და ახორციელებს ვაქცინაციის პროცესს. რთული წელი. COVID ინფექციამ ყველა დაგვაყენა გამოცდის წინაშე და ბუნებრივია ჩვენი კლინიკაც. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ COVID კლინიკა არ ვართ და მწვავე ინფექციას არ მემსახურებით, მწვავე პერიოდს არ მემსახურებით, დაავადების შემდგომი გართულებები ძალიან ბევრი ამყოფი მოდიოდა ჩვენთან. ჩვეულებრივად, როგორც ექიმები, ვიდექით სახლების ჯანმრთელობის დარაჯაზე და მაქსიმალურად ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში და პროფესიონალიზმის ფარგლებში ვემსახურებთ. Profesiastan მიმართებაში შეიცვალა, რომ უფრო მეტად ყურადღებიანი და დაძაბულები გახდნენ ექიმები თითოეული პაციენტის მიმართ. ვისწავლეთ უკეთესად მართვა, მაგრამ სამწუხაროდ იყო როგორც გითხარით წარუმატებლობები, რომლებიც ძალიან მძიმედ მოქმედებს სამედიცინო პერსონალს, როდესაც ვერ ახერხებ პაციენტის გადარჩენას. Problema e cum, ყოველთვის გვიხარია ურთიერთობები პაციენტებთანაც, ახლობლებთან, ყოველთვის ამ პანდემიამ ეს ყველაფერი შეამცირა, ამ თავის კარანტინით და ყველაფერი იყო ძალიან შეზღუდული. ძალიან ბევრი რამ, როგორც პირადად, ინდივიდუალურად, ოჯახურ ცხოვრებაში, ისე პროფესიულ ცხოვრებაში. Ну, პროფესიულ ცხოვრებაში ის, რომ რთული ავადმყოფების წინაშე დავდეგით. ექიმების ცხოვრება ძალიან რთული გახდა COVID პანდემიის პირობებში. Ყველაზე რთული ჩემთვის ის იყო, რომ სამუშაო გრაფიკი ყველას გვაქვს გადატვირთული და უგეგმავი. ეგ არ არის პრობლემა, თუმცა პრობლემა ის იყო, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენს გვერდით ყოფი უკვე აღარ არის ჩვენს გვერდით. Გინდა სამედიცინო პერსონალი ყოფილიყო და გინდა ოჯახის ახლობელიც. Ყველაზე რთული ის არის, რომ როდესაც ახალგაზრდა უფრო ასაკის გამოყოფა როგორ შეიძლება პაციენტს ყოფა ახალ, მაგრამ ძალიან ხშირად როდესაც ახალგაზრდა პაციენტი გვეყოფებულ და ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი ტრაგედია. Იყო ის მოლოდინები, რომ აი პანდემია დამთავრდებოდა, ის რომ ის გაგრძელდა, მერე გაგრძელდა სახე შეცვლილი ვარიანტით, უფრო მძიმე ვარიანტით, ამდენი სიკვდილიანობით, ამდენი დაავადებებით. იმედი მაქვს 2022 წელს ყველაფერი კარგად დასრულდება, როგორც გვეუბნებიან, ვეფხვის წელიწადია და ვეფხმა უნდა ზრდიოს პანდემიას. განკვეული გამოცდილება, რაც დაგვიგრობდა, მომავალი წელი გაცილებით უკეთესი უნდა იყოს, ვიდრე 2021 წელი. Მე მგონი 2022 წელი პანდემიის დასრულებას მოიტაც. ყველაფერი პრაქტიკულად მიდის იქით, რომ ეს ესე მოხდეს. ყველას უსურებ ჯანმრთელობას, ბედნიერ ახალ წლის შემოგზანებას, შობა ახალ წელს, ხვალ ბარაქას, ჯანმრთელობას და მაინც მინდა რომ მოწოდების სახით რომ ყველა ავიცრათ ერთმანეთის კეთილდღეობისათვის. მოსახლეობას რა თქმა უნდა უსურვებ ჯანმრთელობას და სტაბილია სულიერ სიმშვიდეს და იქნებ იმედით აღსავსები რომ მოველებით ამ პანდემიას. ვისურვებდი რომ ამ წელიწადს მოეტანოს აი ღიმილიანი სახეები, დაგვეტებოდეს ბავშვები ჟრიამული ბაღებსა და სკოლაში, რომელიც ძალიან გვაკლია და ყველანი აი როგორც რაღაც ჩავლილი ძალიან ძველი დავიწყებას მიცემოდეს ეს COVID-იც და ყველა ის დაავადება, რომელიც ჩვენ ასე ძალიან ცუდად მოგვექცა 20 და 21 წლების განმავლობაში.